ასამოცდამეერთე სკოლაში ხორის გრიპის მეორე შემთხვევა დაფიქსირდა. სკოლაში მის უმშობლებს სკოლის დირექციისგან განცხადება დახვდათ გამოკრული. როგორც ეპიდემია, ისე არ ჩანს. იმიტომ რომ ერთი შემთხვევა იყო, სამთავროში არის მოთავსებული სკოლაში და მეორე შემთხვევა დღეს გავეგებდა. მე არ ვიცი ამას აქვს თუ არა ეპიდემიის კვალიფიკაცია, მისაცები ნამდვილად არ ვიცი. სკოლაში სწავლა დღეს ჩვეულებრივად გრძელდებოდა. H1N1 ვირუსისგან თავდასაცავად მოსახლეობა საზოგადოებრივ ადგილებში ნიღბებით გადაადგილდება. ვირუსის ზრდასთან ერთად გაიზარდა მოთხოვნილება ნიღბებსა და ვირუსის საწინააღმდეგო პრეპარატებს. ძალიან დიდი რაოდენობით იყიდება, ან კოლოფებით მიაქვს. დღეში დაახლოებით 100 მეტრს. იმიტომ გვიკეთია, რომ საშიშროება, რომ თავიდან ავიცილოთ. ძირითადად მთელი დღის განმავლობაში ურთიერთობა გვაქვს საზოგადოებასთან და დაცვის მიზნით ვიკეთებია.